ჩვენი სტუმარი გახლავთ საბურთალოზე მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი კახაბერ ტვილთიანი. მამა კახაბერ, დაგვლოცვით. მე ერთმა დაგვლოცვით. დიდი მადლობა, რომ გვესტუმრეთ. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ქრისტიანული სწავლება ოჯახის შესახებ, ეს არის ჩვენი საუბრის თემა და განსაკუთრებული აქცენტი დღეს გვინდა გავაკეთოთ ოჯახის სიმტკიცესთან დაკავშირებით, თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს ოჯახის სიმტკიცეს. ოჯახი მცირე ეკლესიაო, ბრძანებენ წმინდა მამები და ჩვენი პატრიარქი ძალიან ხშირად თავის ქადაგებებში შეგვახსენებს ხოლმე, თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს ოჯახის სიმტკიცეს. დღეს არის დაწესებული 17 მაისი, ჩვენი პატრიარქის კურთხევით ოჯახის სიწმინდისა და სიმტკიცის დაცვის დღე. რამდენად მნიშვნელოვანია და რამხელა მნიშვნელობა აქვს ოჯახის სიმტკიცეს? ასე დავიწყოთ ჩვენი საუბარი. და მშვიდობას ოჯახებში. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ოჯახის სიმტკიცე არის, ოჯახი არის ფუნდამენტი სახელმწიფოს, ქვეყნის და ზოგადად მშვიდობის უზრუნველყოფა ხდება ოჯახიდან, იწყება ყველაფერი. ხო, თუ ოჯახებში არის მშვიდობა, ესე იგი საერთოდ ზოგადად მშვიდობა იქნება ყველგან და ეს სამწუხაროდ ახლა დღეს მაინც პრობლემური საკითხი არის და მნიშვნელოვანია ამაზე ყურადღების გამახვილება, ალბათ სწორად და მართებულად. როცა ადამიანი ზოგადად ოჯახზე როცა მიდის საუბარი, ყველა წარმოვიდგენთ, ყველა ფიქრობთ, რომ რა თქმა უნდა ბედნიერი ოჯახი, ბედნიერი ქორწინება, სიყვარულით სავსე ოჯახი და ასე შემდეგ რა. და მართლაც ასეა, როცა სიყვარულით იქნება ოჯახი, ორი წყვილი ქორწინებას გადაწყვეტს, ის იქ არის სიყვარული, ყველაფრისთვის მზადყოფნა ერთმანეთისთვის, აი თავდადება, თავგანწირვა, სიცოცხლის გაწირავენ ერთმანეთისთვის, ამის არის მზადყოფნა. მაგრამ შემდგომ რაღაცნაირად იცვლება ხოლმე, ზოგჯერ, ყოველთვის არა, მადლობა ღმერთს, მაგრამ სიცოცხლე. ბედნიერება ყველა წარმოვიდგენს, რომ იქნება იმისთვის ქმნის, რომ წარმოვიდგენია ბედნიერი მომავალი და ბედნიერებას მარტო საკუთარი თავისთვის კი არ ფიქრობენ, მზად არიან, რომ ბედნიერება მიანიჭონ მეორე ნახევარსაც რა და მისთვის ყველაფერი გააკეთონ. და ხშირად არის ხო ჯვრისწერის დროს მე მაგალითად მითქვამს ასეთი რაღაც, რომ აი დაიმახსოვრეთ ეს მომენტი, როცა თქვენ ჯვარს იწერთ, ეხლა ხო ყველაფრისთვის მზად ახართ, აი ერთმანეთისთვის სიცოცხლეს გაწირავს, თუ უყოყმანოთ ერთიც და მეორეც. მაგრამ ვეუბნები, რომ ეხლა ამას თქვენგან არავინ არ ეთხოვს. ეხლა ამას არავინ არ ეთხოვს, ეხლა არის ბედნიერების დრო, მაგრამ აუცილებლად დადგება დრო, როცა თქვენი ეს ანთებული გული, ეს რაღაცნაირად ეს სიყვარული მზადყოფნა თავგანწირისთვის რაღაც გამოცდა ჩაუტარდება ამ გრძნობას და ამ მზადყოფნას რა. და აი მაშინ უნდა გაიხსენოთ, როცა გავაწლები და დადგება რაღაც განსაცდელები ცხოვრებაში აუცილებლად, აი მაშინ უნდა გაიხსენოთ მეთქი, რომ აი რისთვის იყავით მზად, დასაწყისში ეს უნდა გაიხსენოთ, იმიტომ რომ მეუღლეობა ისეთი რამეა, რომ აი ყოველთვის ერთნაირად არ მიდის, ხო, ერთი დაიღლება, ისინი მაშინ მეორემ უნდა იტვირთოს უღლის სიმძიმე, რაღაც დროით ეს დაისვენებს, ამოსუნთქვის საშუალება მიეცემა, შემდეგ ისევ ერთდროულად გაყვები. ეს პატარა გამოცდები ჩაუტარდება ყველაფერს და აი მაშინ უნდა ვიყოთ მზად ჩვენ, რომ ეს გავიხსენოთ, ღმერთს ვთხოვოთ შეწევნა და გადავიტანოთ ეს განსაცდელები. დიახ, რა არის ხოლმე მიზეზი, მამა კახაბერ, როდესაც აი ეს თავგანწირვა, ერთგულება, სიყვარული ერთმანეთის მიმართ, ასეთი დამოკიდებულება, როდესაც ვთქვათ, აი რაც თქვენ ახსენეთ ჯვრისწერისას არის და შეუღლები და ვთქვათ პირველ ეტაპზე, შემდგომ რაღაცნაირად ცივდება, უფერულდება და ადამიანები ერთმანეთს უპირისპირდებიან, აი ყველაზე ახლო ადამიანები, ოჯახის წევრები, ცოლი და ქმარი და შემდგომ გაყრამდება მიდი სიტუაცია. ეს ძალიან, რა თქმა უნდა, ბევრი მიზეზი აქვს ამას. კი, და ძალიან გავრცელდა თითქოს ამ ბოლო დროს, ეს არის დამღუპელი თვითონ ამ ადამიანებისთვის, განსაკუთრებით შვილებისთვის, განსაკუთრებით, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ძიმე ტვირთი, რომელსაც აი თვითონ ზრდასრული ადამიანიც აი ვერ ატარებს, ძლივს ატარებს, რაღაცნაირად მთელი ცხოვრება უკვე რაღაც უბედურ კალაპოტზე გადადის და არის ტანჯვა, შინაგანი, სულიერი, ყველანაირი, ათასი უბედურება, ექიმები, ყველაფერი და მითუმეტეს ეს ბავშვები, როგორ ზიდავს ბავშვი ამ ტვირთს. მაგრამ სანამ პატარა, მანამდე აი ხა დედა თუ мама რაღაცას უბრძანებს, რაღაცას ეტყვის, რომ გაჩერდიან, ისიც გაჩუმებულია, მაგრამ მიაღწევს, როცა მიაღწევენ გარდატეხის ასაკს, ან ცოტა წამოიზრდებიან, როცა უკვე პიროვნებად იგრძნობენ თავს,
მაშინ უკვე დგება პროტესტის დრო რა და იმ სიმძიმეს ტვირც რაც ამდენი წელი ატარეს აპროტესტებს და აპროტესტებს აი წარმოუდგენელი ფორმებით აი იქ არ ვერ დაადანაშაულებ ვერაფერში რა ფორმითაც არ უნდა გამოხატოს პროტესტი ოჯახის მიმართ ყველას მიმართ ყველას და ყველაფრის მიმართ იმიტომ რომ დაგროვილი ეს უკვე ითხოვს პროტესტი აქვს მას და ამაში მართალია აგრესია იმის იტან ზიდა ტვირთი რომელშიც თვითონ არ იყო დამნაშავე და ატარა და აქ ეხლა პროტესტი და ამას ხანდახან ხელს უწყობს თავიდანვე რაღაც არასწორი დამოკიდებულება თავარი არის ძირი ფუნდამენტი როგორი შექმნის მომენტში გულს როგორი დამოკიდებულებით უნდა შეიქმნას ოჯახი როგორ უნდა ვიყო ჩვენ შინაგანად მზად რისთვის მზად ვიყოთ იმისთვის რომ აი ნუ ნახოთ და როგორც გამოვა თუ შეეწყობ შეეწყობ ეს არის დამღუპველი აზრი ეს ახ მივხვდები ჩვენ ცირედ რო გვაქვს მაგრამ რა თქმა უნდა დეტალურად ვერ განვიხილავთ ახლა კანონიკა იქო ეს ინდივიდუალურია ყველა მოვლენა და საბოლოოდ ეპისკოპოსის კურთხევით უნდა გადაწყდეს ყველაფერი მაგრამ ძირითადად აი ძირითადად დამოკიდებულება როგორი უნდა გქონდეს და რა ხარისხია იმ სიმტკიცის რომელიც მოეთხოვება ქრისტიანებს როცა ისინი ქმნიან ოჯახს ამაზე მინდოდა მე რომ რაღაცნაირად წარმოდგენა შექმნოდა რა საიდან მოდის აი რა გვაქვს ჩვენ საიდან ვიღებთ ამ ყველაფერს ამ დამოკიდებულებას საიდან ვაყალიბებთ ეს არის მაცხოვრის სიტყვები თვითონ რაც არის დაწესებული მაცხოვრის მიერ იესო ქრისტემ დაგვიწესა თვითონ დამოკიდებულება ოჯახის მიმართ აი მათეს სახარების მე-18 თავია თუ არ ვცდები მე-19 თავი აქ არის სიტყვები რომელიც ისე ჟღერს რო დაუკვირდეთ და ხშირად უნდა გავიხსენოთ ეს აი ზარივით ჟღერს რა ეს სიტყვები იქ ეს არის ის მომენტი როცა ფარისევლები მივლენ მაცხოვართან და გამოცდის სახით ეკითხებიან რომ აი როგორ უნდა მოიქცეს კაციო აქვსო უფლება რომ გაუშვას ცოლი ნებისმიერი მიზეზით თუ არა აქვს ცოტა ხნის წინ მაცხოვარმა თქვა რომ ძველი შულით აი მოსეს შულით უფლება ქონდა მამაკაცს რომ ცოლი ნებისმიერი მიზეზით აი ნებისმიერი მიზეზით გაეშვა ოღონდ წერილი უნდა მიეცა რომ შემდეგ ისევ არ აღდგენ უკან დაბრუნების უფლება აღარ ქონდა და ამის წერილს მისცემდა და ვისაც უნდა და იმას მოიყვანდა და ამას გაუშვებ ნებისმიერი მიზეზით და ესო აქსო თუ არაო შენა სიტყვიო ხან გამოცდიან იმიტომ რომ მაცხოვრმა ცოტა ხნის წინ თქვა რომ არ არის მიზეზი ოჯახის დაანგრევისა გარდა ღალატისა თუ არ იქნა ღალატი ნუ განეშორებიან და ეხლა ესენი გამოცდიან და ეკითხებიან რომ როგორ მოსემ ასე თქვაო და შენ რა სიტყვიო და მაცხოვარი ეუბნება რა თქმა უნდა მაცხოვრმა იცის რატომაც ხდება ეს და პირდაპირ ამაზე არ პასუხობს მაგრამ პასუხს აძლევს სხვანაირად. ისინი ფიქრობდნენ რომ თუ კი ეტყოდა რომ არა აქვს უფლებაო, მაშინ ეტყოდნენ რომ მაშინ მოსეს ეს წინააღმდეგები შენო და თუ კი ეტყოდა რომ მოსეს როგორც მოსემ თქვა ისე მოიქეცითო, მაშინ ეტყოდნენ რომ აბა შენ როგორ ამბობდიო? სხვანაირად რატო ამბობდიო და მაცხოვარი ეუბნება რას? ხოლო იესო მიუგოდა რქვა მათ არა აღმოგიკითხავს არამე თუ რომელმან დაბადა დასაბამსა მამაკაცად და დედაკაცად შექმნა იგინი და თქვა ამისთვის დაუტეოს კაცმან მამაითვისი და დედაითვისი და შეეყოს ცოლსათვისა და იყვნენ ორნივე იგი ერთ ხორც ვით არამედ აღარ არიან ორ არამედ ერთ ხორც აწ უკვე რომელნი იგი ღმერთთან შეაუღლა კაცინ უგანაშორა წარმოიდგინე დასაბამიდან ხო მამაკაცსა და დედაკაცსაც დაბადა. არ დაბადა ერთ მამაკაცსა და რამოდენიმე დედაკაცსაც, რომ დაუშვათ ეს ქონო და ამის უფლება და საშუალება კურთხევა, რომ ხან ერთი მე თუ რაღაც მიზეზის გამო სხვა მოიყვანო. ერთი მამაკაცი და ერთი დედაკაცი. ეს არის ოჯახის ფორმულა, დაწესებული მაცხოვრის უფლის მიერ, ღვთის მიერ დაწესებული ფორმულა და წარმოიდგინე შეუღლების შემდეგ ისინი ორიც აღარ არიან. ერთი არის ორი და როგორ შეიძლება ამის გაყოფა? ერთია, უკვე ერთია და ის რომ უნდა გაჭრა, მაშინ სიკვდილია, ხო? ეს აი სულიერ ამ წარმოვიდგინეთ რა სიღრმეა ეს ყველა. ახალბერ დაუტევოს დედაი და მამაი, აი ეს მომენტიც. იმიტომ რომ ეს არის თავი, უკვე ხდებიან ისინი ერთმანეთისთვის და ერთმანეთთან და ერთი ხდებიან და არა ორი და ხოლო ახლა ისინი რას ეუბნებიან? მათქვის რას აბა მოსემ რატო გითხრაო ჩვენო რომ
მოსემ რატო დაგვიწესავ ესო რომ შეუძლიათ განტევობა მისცეს. მაც ხო არ ეუბნება. ეხლა ისინი ან შენ ხარ ბრალში ან მოსეო. ასე უყენებენ საკითხს. ან შენ ხარ ბრალში, ან შენ ტყუიან მოსეო რა, მაგრამ მაც ხო არ მოსეც განარიდა ამ ცილისწამებას, ასე რომ ვთქვა რა და მთელი ბრალი დასდო იმათ, ვისაც ბრალი აქვს. აი ნახეთ მიუგო იესო და რქვა მათ, რამე თუ მოსე გულფიცხელობისა თქვენისათვის გიბრძანა განტევება ცოლთა თქვენთა, ხოლო დასაბამსა არა ეგრე იყო. მოს თქვენს გა თქვენ ახართ დამნაშავე იმაში, რომ მოსე მეს წესი დაგიდოთ, იმიტომ რომ თქვენ დახოცავდით ერთმანეთს. დახოცავდით ერთმანეთს და ეს კვლელობები რო არ მომხდარიყო, ამიტომ და ეს დათმობა დაუშვა მოსემ ისიც ღვთის მინიშნებით და ღვთის დადგენილებით, რომ ამ თუ სხვა გზა არ არის და კვლელობა რო არ მოხდეს, გაუშვას და სხვა მოიყვანოს. თქვენი გულფიცხლობისთვის. ეხლა შევხედოთ ჩვენ, აი რა ხდება ჩვენთან. რატო ინგრევა უჯახები? აი მათ სხვა არის რასეუბნება იმათ. გულფიცხლობისა თქვენისათვის. ეხლა რა გამოდის, რომ გულფიცხლობისა ჩვენისათვის ხდება ის რაც ხდება. აი მაინც ჩვენი გულფიცხლობით. ხოლო მე გეტყვი თქვენ რამე თუ და კიდე ერთხელ ხაზგასმით ამბობს. რომელმან განუტეოს ცოლი თვისი, თვინიერ სიძვისა და სხვა შეირთოს, იმრუშებს, ანუ არ შეიძლება ღალატის გარდა და რომელმან განტევებული შეირთოს და ის თუ გათხოვდება ან მეორე თუ ცოლს მოიყვანს, ისინიც მრუშობაში, იგიცა იმრუშებს. რქვას, ხო, და მოკლედ ესეთი დამოკიდებულება, რა შემთხვევაში, რა ერთადერთი გამონაკლისი, როცა შეიძლება ოჯახი, ასე რომ ვთქვათ, დაიშალოს და შემიეცეს საუფლება, რომ მეორე დიქორწინოს, არის ღალატი და გარდაცვალება. დიახ. გარდაცვალება და მათთან გათანაბრებული, ანუ რა შეიძლება იყოს მათთან გათანაბრებული, მაგალითად აი თუ დაიკარგა ადამიანი, წლები გადის, ანუ საომარი მოქმედებები ან კიდაც მშვიდობის დროს არ ისმის და რამოდენიმე წლის შემდეგ, რამოდენიმე წელი უნდა გავიდეს, რომ თუ ამას სურვილი აქვს დარჩენილი მეუღლეს, რომ განაცხადოს და მას ეკლესია მისცეს უფლება, რომ მეორე დიქორწინოს. ღალატი როგორც მამაკაცის, ისე ქალის მხრიდან. რა თქმა უნდა, ანუ ეს ერთნაირი ცოდო არის ღვთის წინაშე. არ კონკრეტდება და რა თქმა უნდა არ დაკონკრეტდება. ღალატი ღალატია, იმ არა აქვს არანაირი სქესი, გამართლება არა აქვს არანაირ ღალატს. და თავი ერთ-ერთი კიდე აქ ის არის, რომ ეს დამოკიდებულება, აი როგორი და ხო აქედან ჩანს ჩვენ როგორი დამოკიდებულებით უნდა შეიქმნას ოჯახები, რომ არც ერთ შემთხვევაში არ არის უფლება, რომ ოჯახი დაიშალოს რაღაც უთანხმოების გამო. არ არსებობს განქორწინება, არ არსებობს როგორც ასეთ. არსებობს ქორწინება. არსებობს თქვათ სახლის კურთხევა, რაღაცის კურთხევა, წესი საეკლესიო წესი, რომელსაც ღვთისმსახურები აღასრულებენ. განქორწინების წესი, არც ლოცვა, არ არსებობს. ეს არის რაღაც ისეთი დამამცირებელი ჟღერადობის სიტყვები. მე ვერ ვეგუები ამ გამოთქმას. აი ჯვრის ახსნა, ჯვრის აყრა, კიდაც ახსნა, ეს რაღაც და ეს მე არ არსებობს ეს. არსებობს კურთხევა, მაგრამ განქორწინება. დიახ, რა თქმა უნდა. არ არსებობს წესი, რომლითაც ვთქვათ, განქორწინების წესი ან რაღაც. არსებობს უბრალოდ ეკონომიის სახით მეორედ ქორწინების უფლების მიცემა და ამას აქ კონკრეტული შემთხვევები, რომელსაც კონკრეტულ შემთხვევაში ეპისკოპოსი განსაზღვრავს. წარმოიდგინე, რაც არ უნდა აღმოჩნდეს შემდეგ, ქორწინების შემდეგ, აი ხასიათები, რაღაც არაძლევს უფლებას. არც თქვათ, შვილი არ ყავთ, არც ეს არაძლევს უფლებას. და ბევრი რამე. ეხლა მოციქულები წარმოიდგინე, ეხლა რას ხო ესმით, ეხლა ეს მოციქულები ისმენენ, რომ მათ ხო არ ეუბნება ამას ფარისევლებს, რომ აი არც ერთ შემთხვევაში არ აქვთ უფლება ოჯახებს, რომ განქორწინდნენ, თუნდაც აი ძიმე ხასიათი აღმოაჩნდეს რაღაც და ეკითხებიან ეხლა მოციქულები, რქვეს მას მოწაფეთა მისთა, უკვე თუ ესოდენი ბრალი არს კაცისა, დედაკაცისა, თანა არა შეკავს ქორწინება, თუ ასეთი თუ ამდენი უბედურება მოსდევსო, ანუ რა იგულისხმეს მოციქულებმა? აი დაუშვათ, მოიყვანა ცოლი ან დაყვა მეუღლეს და რა არის რაღაცა ისეთი ხასიათის, რომ მთელი ცხოვრება ეხა გამოდის, რომ ჩვენ მოძღვარი გვეუბნება, მთელი ცხოვრება უნდა იყოს მასთან. და ეხა მოციქულები მაიფიქრეს, მთელი ცხოვრება
ასეთ ადამიანთან ბრძოლას არ ჯობია საერთოდ არ მოიყვანო ცოლიო. და ამას ეკითხებიან ზუსტად. თუ ისოდენი ბრალი არსო. და რას გასწავლოს მათ? დედაკაცთან არა შეკავს ქორწინება. რქვა მათ ესო, არა ყოველთა დაიტიონ სიტყვა ესე არამედ რომელთა და მიცემულ არს და მინიშნებას აკეთებს მონაზნურ ცხოვრებაზე რა. ანუ ვისაც შეუძლია იტვირთოს და აიღოს მონაზნობის ღვაწლი და ვისაც შეუსურვილი აქვს, ანუ ათანაბრებს არ ამბობს თავიდან მონაზნობაზე არ ახსენებს, თავიდან ოჯახზე, მის სიმტკიცეზე, სიწმინდეზე საუბრობს, რომ არ იფიქროს ვინმე, რომ აი ერთი მეორეზე თქვათ უარყოფს ან ოჯახს და მოუწოდეს მონაზნობისკენ. არა, მის სიწმინდეს, სიმაღლეს ხას უსვამს და შემდეგ მონაზნობასაც ახსენებს, რომ აი ვისაც ოჯახში ძალადობაზე მინდა კითხოთ, მამა კახაბერ, აი როდესაც გაუსაძლისი ძალადობის მსხვერპლია. ხან არის ხოლმე, რომ მამაკაცებიც არიან ფსიქოლოგიური ძალადობის მსხვერპლი. Ну, როდესაც ვთქვათ, ძალიან ცუდი ხასიათის მეუღლე შეხვდება, ან ქალი ფიზიკური ძალადობის მსხვერპლი და შესაძლოა, რომ ეს ფატალური შედეგითაც დასრულდეს. აი, ამ შემთხვევაში რას ამბობს ეკლესია? ბატონო, ჩვენ ახლა რაც ვისაუბრეთ, აქ თავი აზრი ამ ყველაფრის არის ის, რომ როგორი დამოკიდებულებით შევდივართ ჩვენ ცხოვრების ამ ეტაპზე, როგორი შინაგანი დამოკიდებულება უნდა ქონდეს, როგორი მომთხოვნია ხარისხი ამ ოჯახის სიმტკიცისა უფლის მიერ და უფლის მხრიდან და როგორი შინაგანი დამოკიდებულებით. ერთი არის სწორი დამოკიდებულება, ერთგულება სიკვდილამდე, სიკვდილამდე განუშორებლად ერთად ყოფნა. ესეც არის გულებში თავიდან ახალდაქორწინებულების გულებში და ასეც უნდა იყოს. და მეორე შემთხვევა, რომელიც არის არასწორი დამოკიდებულება, ეს არის ან თქვა სხვა თუ ეუბნება ახლობელი, რომ ახლა ვანი მოიყვანა, გათხოვდები და შეხედავთ, შეეწყობით, შეეწყობით, არ შეეწყობით, ხო, ხო ხვდებით ეს საიდან მოსული აზრია, ვისი მხრიდან არის ეს. ეს არის თავიდანვე ბზარი შეტანილი შინაგან გულში, გონებაში და ოჯახში და რაც შეეხება ამ დამოკიდებულებას, აი რომელიც აი ფაქტიურად სიკვდილის საფრთხე იქნება ოჯახში. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომლის დროსაც ეპისკოპოსი სავარაუდოდ გადაწყვეტს, რომ მისცეს კურთხევა, თქვათ, რომ სხვა განეშუროს. ეს არის დამოკიდებულება მეუღლის მიმართაც და შვილების მიმართაც. შვილების საფრთხეში არის, თქვათ, თუ არის ცდელობა ან რაღაც პრეცედენტები იმისა, რომ შეიძლება გუშინს მოხდა საშინელი ფაქტი, როდესაც 8 თვის ბავშვი ეჭირა დედას და ეს 8 თვის ბავშვი მამის მხრიდან ძალადობის გამო გარდაიცვალა. ანუ საშინელი ფაქტი მოხდა, რა თქმა უნდა. აქ იგულისხმება ბოდიში გადაწყვეტინე სიტყვა, აქ იგულისხმება აი აბორტიც. აბორტი, დიახ, დიახ. მკვლელობის საფრთხე როგორც მეუღლეების შემთხვევაში, შვილების შემთხვევაში იგულისხმება აბორტის მომენტიც, როცა გოთ ერთი ან ერთი არის კატეგორიულად ითხოვს ან მეორე კატეგორიულად ამ მეორეს აქვს უფლება რომ განაცხადოს ოჯახის ვთქვათ ამ მდგომარეობას. და ერთი კიდე რისი თქმა მინდოდა, ყველა შემთხვევაში, ღალატის შემთხვევაშიც და გარდაცვალების და მათთან გათანაბრებული ფაქტების შემთხვევაშიც არის არჩევანი. ეს არ არის აუცილებლად არ მოეთხოვებათ რომ ვთქვათ დაინგრეს ეს ოჯახი და განშორდეს ერთმანეთს და ახალში მათ აქვთ უფლება ერთმანეთს აპატიონ და ეს ერთად უმკურნალონ ამ ამბავს და ისე გააგრძელონ ცხოვრება. და გარდაცვალების შემთხვევაშიც შეუძლია დარჩეს ერთგული პირველი სიყვარულის და იმ ოჯახის და არის ამის ფაქტები, ეს ძალიან დიდი და ძალიან საპატიო ღვაწლია, ხო, ადამიანის მხრიდან გაღებული. რა ქრიობა არის ისეთი ღვაწლი, რომელსაც ვერავინ ვერ წარმოიდგენს, ვერ გაითავისებს, თუ მას თვითონ არ გამოუცდება. ეს არის ასეთი დამოკიდებულება. თუმცა აქვს მას უფლება, აქვს მას უფლება, რომ უძლურების გამო, მრავალი პრობლემის გამო, შინაგანი ასე შემდეგ შექმნას ოჯახი. კი ბატონო. თავიდან. მამა კახაბერ, აი თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, აი თქვენ როგორ შეაგონებთ ხოლმე ადამიანებს, როდესაც ამ პრობლემით თქვენთან მოდიან სულიერი შვილები და აი თქვათ, აი თქვენი მაყურებლისთვისაც აი შეიძლება გვისმენს ვინმე ისეთი, ვისაც აქვს ოჯახში პრობლემა და არ იცის როგორ მოიქცეს. აი რას ეუბნებით ხოლმე და რამდენად ჭრის აი ადამიანებთან საუბარი და თუ კი ადამიანს აქვს გადაწყვეტილი რომ ოჯახი დაანგრიოს, აი თუ შეიძლება იმის გადარწმუნება, თუ ქონიათ ასეთი შემთხვევა, როდესაც თქვენი შეგონებით
გადაგირჩენიათ ოჯახი? მე გადარჩენით რა მოგაცნობთ. Ну, უფალს გადაურჩენია, რა თქმა უნდა, მაგრამ მოძღვრის როლი ხომ არის? ამის გარეშე არაფერი არ ხდება. Მე ისევ იმას ვეუბნება, აი გაიხსენეთ დასაწყისში, როგორი გზნობა ქონდა თითოეულს. მაშინ ეს არავინ არ ითხოვს თავდადება, სიცოცხლე გაიღოს ერთმანეთის გულისთვის, მაგრამ აი ამ პრობლემ ეხლა უნდა გაიხსენოთ და ისე აღრთოვანებული ისმენდნენ ამას, რომ ვეუბნებოდი, რომ აი შემდეგ მადლობებს მიხდი ხან ერთი ხან მეორე, ნუ ახლა მამაკაცი უფრო თავშეგავებულია, მაგრამ რო აი ეს ისეთი რაღაცა არის, რომ გაახსენდათ მათ თავიანთი ერთმანეთის მიმართ ამოკიდებულება. ზოგადად პრობლემა ადამიანი ხო, სუსტი ადამიანი, სუსტი არსება, რაღაც ხასიათი შეცვლება და ახსენდება მხოლოდ ცუდი რა მომხდარა და ეს კიდე ეშმაკიც ამას ხელს უწყობს და ეს ღრუბლები გროვდება, მუქდება და მოკლედ გამოვარ სასწორგვეთილებამდე მიდის, რომ არ არსებობს გამოსავალი. როცა ეს რაღაც გამოანათებს რა გონებაში, რომ აი გაიხსენეთ რა, თქვენ არა ხართ, აი თქვენ ახართ, თქვენ ორნი ხართ, თქვენია ეს ოჯახი, თქვენ ოჯახია, საუბარი თქვენ ხელში, თქვენ უნდა იზრუნოთ, თქვენ უნდა გადაარჩინოთ უფლის დახმარებით, ყველაფერი შესაძლებელია, თქვენ უნდა გადაარჩინოთ და მომხდარა ისეც, მომხდარა სამწუხაროდ, მაგრამ მომხდარა ისეთი სიხარულით და გაუგრძელებიათ ჩემი რა თქმა უნდა ცხოვრება. ესეთი გამონათქვამიც არსებობს, ცოლქმრის ჩხუბი ეშმაკს მართალი ეგონავ. ანუ ხშირად არის ხოლმე, რომ გონი ადამიანს ძალიან დიდი პრობლემა აქვს და აღმოჩნდება, რომ არც არაფერი, აი უცებ მოგვარდა. ამ დროს სიტყვა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ისეთი რაღაც თავშეკავება ერთმანეთის პატივისცემა. აი რაღაც უნდა ვიყოთ მზადრო, აი შეიძლება გულში, გონებაში რაღაც ისეთი სიტყვები ტრიალებდეს, აი შეურაცხყოფელი, დამამცირებელი მაქსიმალურად, აი მაგ დროს ცდილობს ადამიანი, სუსტია ძალიან, მაგრამ აი უნდა ვეცადოთ, რომ აი გარეთ ბაგებიდან არ გამოუშვათ ასეთი სიტყვები. ეს არც შეგვეფერება, არც ანგრევს ყველაფერს, ეს დამღუპელი. ამიტომ შეიძლება რაღაცნაირად ჩავარდეთ ისეთ მდგომარეობაში, რომ აი გაობრაზდეთ უკიდურესადაც, მაგრამ უნდა ვეცადოთ, რომ აი ეს შეურაცხყოფელი, ძალიან დამამცირებელი სიტყვები არ წარმოვთქვათ ჩვენ, ამით უმეტეს ბავშვების თანდასწრებით და ზოგადად. ამით ჩვენ ერთ საკუთარ თავს ვცემთ პატივს, ცხოვრების არჩევანს ვცემთ პატივს, ჩვენს გადაწყვეტილებას ვცემთ პატივს და ღმერთი ამას აუცილებლად დააფასებს, აუცილებლად შეგვეწევა ყველას ყველაფერში. ვერთით ვართ რა. ძალიან დიდი მადლობა მამაკა ხაბერ საინტერესო საუბრისთვის. ვრცელი თემაა და ბუნებრივია, რაც მოვასწარით, ის მივაწოდეთ მაყურებელს. მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ გადაცემის სტუმარი იყო საბურთალოზე მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი კახაბერ ტვილდიანი.